პირადად ლექსით ვცოცხლობ და მინდა რომ თქვენს გიწილოდოთ თითო ლუყმა როგორც სეფიცხვერი. თავმაზი ჩოხელი ჩვენი პოეტია დაჯილდოებულია გამშვენებული ჯვრით აქსიოს გამარჯობათ პატრიცემულო ტელემაყურებლებო. მოგესალმებით. მე გახლავართ ლეილა არჩემაშვილი, ავტორი და წამყვანი გადაცემისა ლექსო არ დაიკარგები. დღეს ჩვენთან სტუმრად არის დეკანოზი თაუმაზ ჩოხელი. პოეტი, დიახ, როგორც თქვენ სიუჟეტში ნახეთ, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეურემ მას ჩვენი პოეტი უწოდა. მამა თაუმაზის ლექსები ბევრი არ არის, 100-მდეა, მაგრამ აქედან ამღერებული 65-ია და 65 სიმღერიდან
70-მდე 32-ის მუსიკის ავტორი ბატონი დავით არჩვაძეა. ალბათ იცით და ალბათ ბევრმა არ იცის, რომ მამა თაუმასი იავნანების ავტორია. მამა თაუმას 7 იავნანა აქვს დაწერილი. მამის იავნანა, დედის იავნანა, წუხარე იავნანა, იავნანა ფეხმძიმეთათვის, ღვთისმშობლის იავნანა, პაპის იავნანა და იის იავნანა. მე მინდა აქვე ვისარგებლო შემთხვევით და მამა თაუმას მიულოცო პაპობა. ის 3 თვის წინ პაპა გახდა. პატარა ნოეს პაპა გახლავთ და მამა თაუმას მინდა უსურვო მრავალი შვილიშვილი და მრავალი შვილთაშვილი. ბედნიერი გაგზავნოთ ნოე საქართველოს სასახელო კაცი. მადლობა მოწვევისათვის და მოგესალმებით და მოგილოცავთ შობა ახალ წელს. ღმერთმა დაგულოცოთ, გაგახაროთ და გაგაძლიეროთ. მადლობა მამა თაუმას. მოვისმინეთ ჩვენ სიმღერა მიყვარხარ მაგრიმილს მოგტაცებ. მოდი თავიდანვე დათო კენჭიაშვილისა და დადო არჩვაძის ნამღერია და თავიდანვე აგვიხსენით და გვიამბეთ მამა თაუმას ამ სიმღერის დაწერის ისტორია. დათო არჩვაძე არის ჩემს მოგრძალებულ შემოქმედებაში ნათელი წერტილი და მადლობა მას ამისთვის ჩემს მეგობარ დათუნიკა არჩვაძეს, რომელმაც დიდი ამაგი დასდო ჩემს ამღერებულ ლექსებს და გაამშვენა. დათო კენჭიაშვილი ერთი კარგი ქართველი კაცია, გამორჩეული ღვთისაგან გამორჩეული ხმით, რომელმაც ამის გარდა კიდევ სხვა სიმღერა ამღერა ჩემი ცუთი სოფელი. ასევე ქალდიას, რომელიც ამ ორ დათოსთან ერთად ასრულებენ ქალდიას ნიჭიერი გოგონები, მივესალმები და მადლობას მოვხდი მათ. თითოეული მათგანი არის სოლისტი და გამორჩეული ხმები აქვთ და რაც შეეხება ამ სიმღერას, რა ვიცი, აი გულით არის ამოსული, გულიდან არის ამოსული და ძალიან ლამაზი სიმღერა გამოვიდა კომპოზიციიდან და შესრულებიდან გამომდინარე და როდესაც ეს სიმღერა ჩაიწერა და სტუდიაში ჩაიწერა და გაჟღერდა, მე ვატარები ხოლმე საპატრიარქოში წირვებს და ერთხელაც ეზოში ვარ საპატრიარქოში და გამოიარა უწმიდესმა და მკითხა, აბა შენი სიმღერები და ლექსები რა ხდებაო? მე ვუთხარი, რომ გუშინ იყო პრემიერა და თუ გნებავთ გადაახორენ. მეთქი და კარგიო და ავიდა ზევით და წუთში დამიძახეს და მე საათობით ვიკვებები და ახალი ნაჭამი ვიყავი და დამიძახეს და უწმიდესმა ტრაპეზზე დამისვა გვერდით და თავაზობდა საჭმელს და მეც რა მექნავ ჭამდი და ამ დროს მიდის ეს სიმღერა მიყვარხარ მაგრიმილს მოგტაცებ და უწმიდესამ მკითხა, სიყვარულზე რო სწერო, მეუღლე რას გეუბნებაო? მე ვუთხარი, რომ ბოლოს 3 დავწერე ზედიზე და რა გითხრა ცოლმაო და მე ვუთხარი, რომ ცოლმა მითხრა რა ხდება, ეგრე მითხრა და გაიცინა და დაწერე სიყვარულზეო და მეც წერ სიყვარულზე. მადლობა მამა თაუმას. ერთ-ერთ წერილში მამა თაუმასი წერს: უღრმესი მადლობა მის უწმიდესობას, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს იმ სტიმულისათვის, ლექსების წერა რომ დამაწყებინა, უბედნიერესი ადამიანი ვიყავი, როცა მან ჩემი ლექსები წაიკითხა და პოეტი მიწოდა. და რაოდენ მადლიერია დეკანოზი თაუმას ჩოხელი, ადამიანების, რომელთაც მისი ლექსები აამღერეს. ესენი არიან დათო არჩვაძე, კახა მანგოშვილი, დავით კიკაბიძე, შორენა ჩოლოგაური, მარიკა კვალიაშვილი, ნუნუ გაბუნია, თემურ ციკლაური, სოფი რაფაელა, მარიკა კაცარავა, მარიამ ჩოხელი, ანზორ ერქომაიშვილი, ნაკა ხაიაური, მარინა კოლხიდაშვილი, მარიამ როინიშვილი, კოტე მიქაძე, ხვიჩა მაკელიძე, მღვდელ მონაზონი, მათე ბუაჩიძე, გიორგი ჩიტაური, დათო კენჭიაშვილი, ქეთევან გაბისიანი, ზურაბ დათიკაშვილი, მაცაცო სეფისკვერაძე, მიშა ზაქარეიშვილი, ნანა აფშილავა, ქეთი ბროლაძე, ამირან ჩოხელი, ნიკოლო ზოთანაძე, ფანდურა ბექაური, ივა ჭყონია, გიული ჩქარეული, ლადო თანდილაშვილი, ზურა მანჯავიძე, ნუკრი კაპანაძე, თამრიკო მეჭიაური. ანსამბლები: ფაეტონი თეატრალური, კვარტეტი ქალდია, ანანური, რუსთავი, დები ჭოხონი, ლელძეები, ანსამბლი ბასიანი, ქართული ხმები, მოძახილი, ინანა, ალილო, დები გოგოჭურები, ქსოვრელები, კვარტეტი ჰანგები.
და ბევრი სხვა, რომელთაც ვერ ჩამოვთვლით მათი სიმრავლის გამო. და მინდა აქვე იცოდეთ, რომ დეკანოს თალმას ჩოხელის ლექსები და იავნანები ქალბატონმა ნინო ჭედლიშვილმა, გერმანისტმა, გერმანულ ენაზე თარგმნა და თარგმნა აგრეთვე რუსულ ენაზე. მადლობას ვუხდით მას ამისთვის. მადლობას ვუხდით ნინოს. მე მინდა დღეს გითხრათ, შეიძლება ბევრმა არ იცის, რომ მამა თალმასი ამ ლექსებთან ერთად ხალხურ ლექსებსაც წერს ხალხურ კილოზე. არაჩვეული ლექსებია, კაფიაობის უნარი აქვს, უცებს ხარტად მოპაექრეს პასუხს ეტყვის ხოლმე და თანდათან გადაცემის მსვლელობაში ამას ჩვენ წავიკითხავთ და ვიამბობთ. მანამდე მინდა რამდენიმე შეკითხვა დაუსვა მამა თალმას. მამა თალმას, თქვენ დაიბადეთ და გაიზარდეთ მოლექსზე მოკაფიავე ხალხით მდიდარ ივრის ხეობის სოფელ არტანში. თქვენ დღესაც დიდი სიყვარულით იხსენებთ იმ ხალხს და პაპა ჩხუბიას, ხო? წისქვილი რო ჰქონდა. ის წისქვილიც კი გიყვართ, ჩხუბია პაპას წისქვილი. რომელიც ისევ დგას ახლაც. რა ქვია, აი იმ სულის საგზალს თიანეთიდან, ბავშვობიდან რომ მოყვებათ მთელი ცხოვრება. გაიხსენეთ. ეს ისეთი რამეა, სადაც დაიბადები და ბავშვობას გაატარებ, მთელი ცხოვრება თანგდებს და სიზმრებს იქაურს ხედავ ხოლმე. ხო და ძალიან ძვირფასია ბავშვობის მოგონებები და აი ჩემს მოგზაურულ პოეზიასაც გაზდებს ეს ფონად რაღაცნაირად და ჩოხელები ვართ შავი არგვის ხეობიდან გუდამაყრიდან და მე ვარ თიანელი, თიანეთში დავიბადე და გავიზარდე. ახალგაზრდა თიანეთში გავატარე. არტანში დავიბადე. სოფელ არტანში, ძალიან ლამაზ სოფელში და მივესალმები ჩემს სოფელს და ჩემს სოფლელებს სიყვარულით. მადლობა მამა თალმას. თქვენ ყავდათ უძვირფასესი დედა. ჯერ კიდევ აკვანში მწოლარეს თავთან ჯვარს გიდებდათ. მისმა სიყვარულიანმა მონატრებამ ლექსი დედის მონატრება დაგაწერინათ. შვილების აღზრდაში დედის როლი უდიდესია. რა სიტყოდით მამა თალმას საზღვარგარეთ სამუშაოდ წასულ დედებს, რას ეტყოდით და მიუხედავად იმისა, ყველამ ვიცით, რომ ისინი ცრემლიანი თვალებით იძინებენ და აი ამ დედის მონატრებასთან თქვენ ამბავი გაქვთ რაღაც მოსაყოლი ერთ-ერთმა კაცმა საჩხერელმა დედის საფლავზე რომ წააწერა ეპიტაფია თქვენი ტექსტიდან ერთი სტროფი და ამის შესახებ ვიამბეთ. ერთმა კარგმა ადამიანმა თენგიზ კაპანაძემ თხოვა, რომ აი ეს შენი ლექსი დედის მონატრებაო, ჩემს საქმეს ამბობს და შეიძლებაო, რომ დედა ჩემის საფლავზე განვათავსო და მე ვთხარი, კი ბატონო, დიდი პატივია ჩემთვის მეთქვი და ეს 6 სტროფიანი ლექსი განათავსა და მე როდესაც შემხვდა მითხრა, რომ დედა შენმა რომ გაგზარდაო, შეიძლებაო, რომ დედა შენ საფლავით გავაკეთებინო და მე ვთხარი, მადლობელი დაგსჩევით მეთქი და დაფაზე გააკეთებინა და დავამაგრე დედა ჩემის საფლავზე არის ახლა ეს ლექსი თიანეთში. მადლობა მას ამისთვის. რა კარგია მამა თალმას. და აი იმ საზღვარგარეთ წასულ დედებს რას ეტყოდით მამა თალმას? იცით რა არის, აი შაჰაბასმა მე როგორც მახსოვს 200,000 ქართველი გაასახლა საქართველოს. ეს ჩვენთვის არის დიდი გულისტკივი და ჩვენ ქართველებმა იძულებული გავხადეთ ჩვენი ქართველები და 2 მილიონი და შეიძლება მეტი წასულიყო სამშობლო დაეტოვებინა რა და ეს ჩემი გულისტკივილია და მე არასოდეს არ ყოფილი ვარ ემიგრაციაში, რა ვიცი. არც მინდა რომ ადამიანები წავიდნენ, რა თქმა უნდა, ეს ჩემი ტკივილი და ეს ჩემი ტკივილი მე დავწერე ემიგრანტის სიმღერა, რომელიც ამღერა ძალიან ნიჭიერმა ადამიანმა სოფი რაფაელა, მადლობა მას, ჩემი პოეზია ეს მხოლოდ ერთი არა, სხვაებიც ამღერა სოფიმ და მადლობას ვუხდი ამ ნიჭიერ ადამიანს და ეს ემიგრანტის სიმღერა ამღერა სოფი რაფაელმა და იმღერა ჩემმა ქალიშვილმა, მარიამ ჩოხელმა. ჩვენს ოჯახში ყველა მღეროდა, უკრავდა, ქარგავდა. ბებო ჩემი, მამა ჩემი ლექსებს წერდნენ, დეიდა ჩემი თვითნასწავლი იყო და ძალიან კარგად უკრავდა გიტარაზე, დედა ჩემი ძალიან ადრე ბავშვობაში დოლზე უკრავდა და შემდეგ ფარდაგებს ქარგავდა, ძალიან ლამაზ ფარდაგებს და ესე შუქნიდა ადამიანებს ამ ფარდაგებს, არასოდეს არ გაუყიდია, რა ვიცი და ახლოს ვიყავით ხელოვნებასთან. ნიჭიერთა ოჯახის ჩემი
წარმომადგენელი ლექსები ისე გამოდის სასიმღერო ლექსები და ჩემი ქალიშვილიც სასიმღერო ლექსებს წერს მარიამ ჩოხელი მივესალმები ჩემს პირველ ქალიშვილს პირველ შვილს და მისი ლექსების ტრიალებს რადიოებში შექმნილია სიმღერები მის ლექსებს თვითონაც მღერის დიდი მადლობა მამა თამარ მადლობა კიდევ მინდა ასეთი შეკითხვაც არა მინდა რომ იამბოთ მამა თამას იქნებ ბევრმა არ იცის რომ თქვენ ერთი სოფლის მცხოვრებთა ოდენი ბავშვი გყავთ გადარჩენილი მამა თამას აი ამის შესახებ მაყურებელს უამბობთ დიახ აი მე ვთხოვ ხოლმე ადამიანებს ჩემს ახლობლებს მრევლს ნაცნობებს და უცნობებს რომ ხავთ 2 3 და 4 შვილი ერთი კიდე იყოლიყო და ერთ შემთხვევას გიამბობთ აი სამხედრო პიროვნება იყო მოსული და თხოვა ნათლობა ჩამეტარებინა და ამ შვილი მოუნათლე მე ნათლობა ჩავატარე და მე ვთხოვე რომ ერთ რამეს გთხოვთ მეთქი და თუ შევისწრებთ რაც შეგვიძლია ყველაფერს შევასრულებ და მე ვთხოვე რომ ერთი შვილი კიდე იყოლიეთ მეთქი და არაფერი არ თქვეს წავიდნენ და მე ერთი 5-6 თვის მე მოვიდნენ ადამიანები ცოლი ქმარი და ბავშვები და ეს ქმარი ცოლი იყო ფეხმძიმეთ რა და გამიცინეს და ვერ გვიცანით რომ მე უთხარბაბა შემახსენეთ და როგორ არ გიცანით მაგრამ შემახსენეთ და აი რო გთხოვე შენაო რომ შვილი იყოლიეთ აი ფეხმძიმეთ არისო და სოფრომაძეები არიან მამუკა სოფრომაძე მივესალმები და ისეთი ლამაზი ბავშვი ხავთ ის რა ჩემი თხოვნით დაბადებული და ესე დაიბადა 35 ბავშვი ჩემი თხოვნით ერთი პატარა სოფელი მადლობა უფალს მადლობა უფალს მამა თამას თქვენ კაფია გალექსებანის ოსტატი ბრძანდებით ძალიან კარგად იცნობთ ქართულ ხალხურ პოეზიას აი სანამ თქვენს კაფიებს წავიკითხავთ მანამდე გითხარით აი განსაკუთრებით რომელი სახალხო მთქმელები მოგწონთ და გიყვართ მინდა გითხრათ რომ ლეილა არის ჩვენი ფშავის ხეობის დიდი მოკაფიავის ყრუ გიორგის შვილთაშვილი და თვითონაც წერს მაგრამ არ ამბობს ხმადაბლას წერს არ ამბობს ყველა მიყვარს ყველა რა თქმა უნდა ეს ნიჭიერი ადამიანები მამა თამას რომელიც აი ლეილამ შეკრიბა მათი მარგალიტები ზეპირ სიტყვაობა ეს კაფიები და გამოსცა რამოდენიმე წიგნი და ამაგი დასტო ქართულ ფოლკლორს და კაფიაობას მადლობა გიხდი ამისთვის ვიქით თქვენ მადლობა მამა თამას ახლა წარმოვაჩინოთ მამა თამასის კაფიები წავიკითხოთ მოდი ჯერ თქვენ და მარეხის კაფიებს წავიკითხავ და მე თქვენ იავნანები წაიკითხეთ ხო მამა თამას ასე თემატურად აურიოთ ერთმანეთს გომბორში სკოლაში მუშაობს ერთი ძალიან კარგი მასწავლებელი მარეხ დიდებაშვილი მისი მამა გახლდათ სახალხო მთქმელი მიხა დიდებაშვილი და მარეხს გამოყვა მამის ნიჭი ერთხელ მე და მარეხმა მოვიფიქრეთ რომ მამა თამასისთვის ღონისძიება გაგვემართა მოგვეწვია იგი გომბორში და ახლა გაჩვენებთ იმ ფოტოებს იმ შეხვედრის ამსახველ ფოტოებს და იქ გაიმართა კაფიაობა და იმის შემდეგ გაგრძელდა კიდეც მამა თამასმა მე მომწერა ასეთი კაფია ღმერთმა მოგმადლოს ბარაქა არჩემაშვილო ლელაო გაგვიხდი ინტელიგენტი ძროხებს აღარა სწველაო დაგვწირე უხაჭო და ეგ არის ჩვენი წერაო ემსგავსე ყრუ გიორგისა დაიწყე ლექსის წერაო აღდგომა გაგვიხსნილოდი მარეხს ექნება კვერაო ტაფაში წამაადუღოს ერბო მაასხას ნელაო ამბობენ გულკეთილია არ არის თავის წერაო მარეხმა კაფიის გარეშე დატოვა მამა თამასი არ პასუხი დააგვიანა და მამა თამასმა მეორე კაფია გამოუგზავნა მარეხს გადიდდა დიდებაშვილი აღარ მიქუჩებს ხაჭოსა თავისთვის წმინდა დაფქვავდა ჩემთვის არჩევდა ქატოსა მე უნდა მესულიყავი ჯვარის მამასში ტაძარში მამა თამასთან და
ცოტა დამაგვიანდა და მამა თაუმასმა კაფია გამომიგზავნა. ფშავლების ქალო ლელაო, მოსდიხარ ნელა-ნელაო, აკუჩებ დამბალ ხაჭოსა ქოთნებს პირამდეს წვერაო, იარე ეკლესიაში არ იყო თავის წვერაო, ქფარავდეს ჭიჩოს პირცეცხლი, კარგ ჩანახატებს წერაო. მარეხი შეეპირდა მამა თაუმას, რომ 12 აპრილის შემდეგ მარხვა რომ გაიხსნება ხაჭო ერბოზე დაგპატიჟებდა თიულურ გუდამაყრულ სქელგულ გუდაქარდებსაც გამოგიცხობო. მარეხი დაწერა ასეთი კაფია. ძმობილ ვიშოვე გავლაღდი, თავს ვაწონებდი ყველასა, უმღერის დამბალ ხაჭოსა, ერბოთ იპოხავს ყველასა, მალედვე გადაივიწყებს ალექსებს მარეხს ლელასა, ბევრი დამიდის ქალაქში შემფერა ხაჭოს ძმობილი, ხაჭოც ბევრი მაქვს ერბოცა ქადები გულგამოშლილი, შენთვისაც გამოვიმეტებ ჯერ დადგეს 12 აპრილი, ქამარი შემაიჭირე მანამდე ჭამე ღანწილი. მამა თაუმასმა იფიქრა მარეხს და ლეილას ჩემთვის შეპირებული ხაჭო ერბოს გაკეთება არ დაავიწყდეთო და მე შემახსენა. აღდგო მისაკენ ნელაო, მივდივართ ნელა-ნელაო, მარეხი მძოხებს დაუწყოს სახაჭო ერბოდ წველაო. ცხადია ამის შემდეგ მარეხს ველაპარაკე და მთიელთა წესისამებრ დავხვდეთ მეთქი და მარეხმა მისწერა. რად უნდა ძროხის მოწველა ერბოსა ხაჭოს კვერასა, კვირაში სამჯერ ვატარებ მათემატიკის წერასა, ვართულებ დავალებებსა ბალღები იგებენ ვერასა, 10 ქულიანი სისტემა მოვარგე ხაჭოს ძველასა, ყოველი სემესტრის ბოლოს 10 კვერ მოაქვს ყველასა, წამოდი გაგინაწილებ შენაც გეყოფა მენაცა. მამა თაუმასმა უპასუხა, სიკეთის მკეთებელი ხარ, გომბორის კუთხის პოეტო, გამომერია ხალისი შენთად სალექსოდ მოედო, ბალღები ამეცადინე ქთამებს კი აღარ მოედო, თქვენიცით კაფიაში არაფერი არ უნდა გეწყინოს. მარეხი პასუხობს, ნეტა ვინ მომცემს ქთამა და ერბოსა ხაჭოს კვერასა, ეგრე ოცნებობს ქვეყანა მეოცნებება მენაცა, სანამ ოცნება ახდება, პურასა ვლოღნი ხმელასა. მამა თაუმასმა დაარიგა მარეხი, ლეილას ხო ჰყავს ხოხობი, დაუკალი, ეგ ყრუ გიორგი შვილთაშვილია მაინც ვერაფერს გაიგებს, ყრუ იქნებაო და აღდგომის მერე ამოვალ და მეც ყელს ჩავიპოხაო. ლელას დაუკალ ხოხობი, პურას უხდება ხმელასა, ეგ ყრუი შვილია მაინც გაიგებს ვერასა, აღდგომის მერე ამოვალ მეც ჩავიპოხავ ყელასა. მარეხმა გააფრთხილა მამა თაუმასი, არ მინდა მაგის ხოხობი ისევ პურას ვჭამ ხმელასა, მართას მოდგმა მაშინებს ბოსელს დაგვამწყდებს ყველასა. ბებო ჩემმა ერთი უწესო ყოფაქცევის კაცი ბოსელში გამოამწყდია და მთელი ღამე იქ აღურყუდა. ავად გავხდი და დავსუსტდი. ამიკან კალდა ცაცია, არ ვნახა დიდებაშვილმა გომბორს შეწუხდა ნაცია, მარტო თვითონ სჭამს ხაჭოსა, ხან მაცხელა ხან მაცია, ბალღების მასწავლებელო აუმჯობესე კაფია. მარეხი პასუხობს, იმ შვენიერ გომბორ კუთხეს, არა მამა თაუმასი, და მასწავლებელი იყო ერთა, დამბალ ხაჭოს არაჭმევდა ობოლთა და უქონელთა, განათლების სამინისტროს დაიბარეს უთხრეს ესა, დამბალ ხაჭოს ნუ ანატრებ, ნურც ესა და ნურც ამღდელსა. მარეხი ძალიან ძლიერი მოკაფიავე ვარო და კალამს რო ხელში ავიღებ, ჩერდება ივრის წყალია, ისეთი აზრები მომდის სიტყვების ქარიშხალია, მასწავლებლისა კაფიას უფრთხის ქალი და კაცია. ბალღების მასწავლებელი აუტანავის წერასა, აღარ სჯერდება კაფიებს, ჩანახატებსა წერავსა, ეგ მაგის საქმე არ არის, ვურჩევდი ძროხის წველასა. ჩანახატებით, ლექსებით, ქვეყანას ავაწრიალებ, ვემორჩილები დირექტორს ბარნელას ავახმიანებ. მე მაშინ მამა თაუმასის მესამე წიგნზე ვმუშაობდი, მგონი მე რედაქტორი ვარ და მამა თაუმას გვეჩქარებოდა წიგნის სტამბაში ჩაბარება და მამა თაუმას დაურეკე, რომ მარეხის თავისი მოსწავლეები თიანეთში მხარეთმცოდნეობის მუზეუმში და მეზაგელოვანის მუზეუმში მიყავს მეთქი და უნდა გავყვე მამა თაუმას და ერთი დღე გამიცდება, ვერ ვიმუშავებ, უნდა მაპატიოთ მეთქი და მამა თაუმასმა მარეხს გაუგზავნა კაფია. წიგნის რედაქტორს რად მიცდენ, აუტ ალახე ალაგე, სკოლაში შენ გაფუჭებულს არჩემა შვილი ალაგებს, ავადმყოფს არამნახულობ გარშემოული ქალაქებს. აღარც მარეხმა დააყოვნა პასუხი, არ მილევს საყვედურებსა, ჩემ ქალაქელი ძმობილი, თვითონ ხო შამა მემდურა ცდილობს, წამართვას დობილი. მამა თაუმას, ახლა თქვენ წაგვიკითხეთ იავნანები. ლეილა არის ჩემი წიგნების უანგარო რედაქტორი და ასევე ჩემი ქალიშვილის მარიამ ჩოხელის წიგნის რედაქტორი.
მადლობა ამ მდობისთვის მამა თაუმას მიხარია ძალიან. ეხლა წაგიკითხავთ ჩემი 7 იავნანიდან რამოდენიმეს. ეს არის ღვთისმშობლის იავნანა, ნენანა. აი ამ სიტყვას ნენანას როგორც გადმოცემა გვეუბნება, ღვთისმშობელი უგალობდა თავის ღვთაებრივ ღრმას, ნენანას. ეს როგორც ეს 7-ვე იავნანა არის დათუ არჩვაძის შექმნილი კომპოზიციებზე და ეს ღვთისმშობლის იავნანა არის საგალობელი, რომელსაც მცხეთის სამთავროს დედები გალობენ წირვაზე. მადლობა მათ ამისთვის. შევეცადე რომ ამ ლექსში ჩამედო უფლის ყველა ვნება და ცხოვრებისეული მოვლენები. ნენანა და უფლის მადლით ბეთლემს იშვა ყრმა იესო, ზეიმობდა ნაზარეთი ძე ღმერთის არის ესო, მზე ამოვა მთვარემ თითქოს, უფლის სახლი დაიუფლოს, ჩვენთა ცდომის ჯვარის მტვირთველს, კაცთა ცოდვის გამომსყიდველს, ნენანა და მოძმედ გაქცეს, მტერს გადაქცეს, ჯვარზე გაწვეს, გაყიდულო მცირე ვერცხლა და მაღლი და ახვეთ ზეცად, ნენანა და მხსნელო სოფლის, შეგიფშრალეს შუბლზე ოფლი, ღრუბლით გასვეს მწარე ძმარი, ეგლის გვირგვინს სისხლის კვალი, უფლის წულო ძეო უფლის სულ სიმშვიდე დაეუფლოს, ნენანა და ქრისტე აღდგა, ბაგას იშვა, ზეცად ახდა. გილოცავთ ახალ წელს შობას და უფლის წყალობა იყოს ჩვენს და ჩვენს ქვეყანას. ამინ, მამა თაუმას. გავაგზავნოთ ისევ კაფეები. ერთხელ მამა თაუმასი ჩვენთან იყო სტუმრად. რა თქმა უნდა, ჩემი შვილივით გაზრდილი ხოხობი მოიკითხა, მასთან სურათები გადავუღებ და სუფრაზეც გადავიღეთ სურათები და ცხადიერთიანში დაბადებული და გაზრდილი მამა თაუმას ხაჭვერბო უყვარს და ეს კაფეები, ეს სურათები უნახავს თელაվել პოეტს ელგუჯა ციგროშვილს. აქედან მოვიკითხავთ ელგუჯას დიდი პატივისცემითა და სიყვარულით. ელგუჯა ციგროშვილმა და მამა თაუმასმა ერთად დაამთავრეს სასულიერო სემინარია, თანაკურსელები იყვნენ და ელგუჯამ ამ სურათებზე კომენტარი დაგვიწერა ფშაურ კილოზე. ღმერთს ავთხოვ, რომ მააღწიოს თქვენამდე ჩემმა ხმამაო, კაფია გამოგიგზავნათ თქვენმა უფროსმა ძმამაო, ლეილამ სუფრა გააწყო, თუმც შრომა დარჩა ამაო, სალფეტკებ დავიწყებია, არც მაიტანა სხვამაო, ერბოიან ხელს ხოხობზედ, რაყინჩად იწმენდ მამაო, დაუფშვენ პურის ნატეხი ხოხობსაც უნდა ჭამაო. ელგუჯას მამა თაუმასმა უპასუხა. ნუს დარდობ, გამოგიგზავნი ხოხობსა, ხაჭოს კვერებსა, არ გაგახსენდეს სალფეტკი, შარვლით იწმენდე ხელებსა. ამ კაფეებს ქალბატონმა ციცინო ბაბუციძემ, ცნობილმა ქართველმა პოეტმა, აჩაბეთელმა ქალბატონმა, ჩვენმა უსაყვარლესმა ციცინომ, ერთი სტროფი მიაწერა. თანა მეინახე ხოხობს, ვინ დაადებს ყელზე დანას, ძირძველი თბილისელია განას, სხვა ჩიტებსა გვანან, დამბალხაჭო უჭამია, მიუღია ღვინო პური, გავიგონე რომ დაგლოცად, ოჯახით და მარანჭურით. მადლობა ციცინოს ამ ლამაზი კაფეისთვის. და შემდეგ ისევ მამა თაუმას ელგუჯამ ასეთი კაფეა გამოუგზავნა. კაფეის პასუხად მამა თაუმას ფშაურ კილოზე. ხაჭოს და ხოხობს მპირდება, თაუმასი ჩემი ფრენდია, ვიდრე ლექსს არ დაუწერე დღემდე არც გავახსენდია, გათხეფილ ხოხობრად მინდა, შენ ხელებშანაც მენდია, თან თუ ლეილამ გაგიგო, იქნებ კიბიდან ფრენდია. მალე მამა თაუმას მოუპასუხა, მოგმართავ დიდო პოეტო, დაგძველებია რითმები, ხოხობს კინუ დააღონებ, დაწერე ლოგარითმები. დიდი მადლობა ამ ლამაზი კაფეებისთვის თქვენ მამა თაუმას და ელგუჯა ციგროშვილს. აი მე მაგალითად მინდა თქვენ გითხრათ, როგორ გხედავთ მამა თაუმას და ეს არის ამონარიდი თქვენი წიგნიდან, ჩემი წინა სიტყვაობიდან.
თქვენ იქ დაიბადეთ, სადაც თენებისას ჭიუხებში ღრუბელს მზე მკლავზე უწევს. იქ მთათა სიმაღლე ცას წვდება. იქ ქარები ხან ღრუბლის ბადეებს ქსოვენ, ხან ღრუბლებისაგან ზღაპრულ აფრებს ბერავენ. იმ ადგილებში მზე ჯანღის კალთასხევს და მერე გამწვანებულ ფერად ყვავილიან ველმინდვრებში მძივივით მოსჩანს სხორია. თქვენ ბავშვობაში საკუთარი თვალით გინახავთ მზე როგორ კოცნის დილის ნამს და გაზაფხულობით მისი სხივები როგორ აფეთქებს ატმის ყვავილებს, როგორ ნავარდობს არწივი ცაში, ცის სილაჟვარდეს როგორ ამკობენ ქორი და ძერა, როგორ ჩვენს ირემირქით მიწას, როგორ არღვევენ არაგვისა და ირვის ტალღებსა და ჩანჩქერებს წითელწინწკლება კალმახები, როგორ დგანან იალაღებზე ღამისფერნაბდიანი გამძლე მუხლებიანი მწყემსები, თეოზე წამით ჩათვლემილი ყეჩანგლიანი მეცხვარე ძაღლებიც გინახავთ, კლდის კეტამზე მჯდარი შურთხებიც, ლეგაღრუბლების ფარაც, მთას დაკიდული ბილიკებიც, ნაძვავარზე ამოსული ნაზი იაც, ხარჯიხვის დაწიხლული სიპებიც და მთების წვერებზე ქართქათაღრუბლების ფტილებიც. ამ საოცრებათა სიყვარულმა თქვენ შემოქმედებაში მოიყარა თავი მამათავმას. თქვენთვის ძვირფასია საქართველო, ქართველობა ყველაფერი ქართული. უზომოდ გიყვართ უქარქაშოხლების პატრონების მიერ შექმნილი საქართველოს ისტორია, მშვენივრად ხედავთ უბელო ცხენებს, ისტორიის ქარი, როგორ უშლის ფაფარს და როგორ დაჰქრიან მტრის, სისხლით ჩოხის კალთებს შეღებილი ქართველი ვაჟკაცები წანისა თუ მარაბდაში და ბრძოლის ყიჟინით თავზას ცემენ დამპყრობელს. მამათავმასის ლექსიდან ორი ტაეპი. ძიმედ ბრუნავდა ბედის ბორბალი, უკვდავებაში ძერწავდა გმირებს. ახლა ისევ მე მამათავმას თქვენ წაიკითხავთ. წაიკითხეთ რა და მე ახლა წაგიკითხავთ სიცოცხლეზე ლექს, რომელიც უფლისგან გვაქვს ყველა ადამიანს მომადლებული და ეს არის ჩემი იავნანა ფეხმძიმეთათვის, რომელიც როდესაც ჩემი მეუღლე, ჩემი 4 შვილის კარგი დედა დალი ქეთევან ზურაბიშვილი ფეხმძიმეთი იყო ჩემს უმცროს შვილზე გაბრიელ ჩოხელზე, რომელიც ახლა 10 წლისაა. ეს დაიწერა ეს ლექსი 2015 წელს. ამ დროს იყო ჩემი მეგობრის და თქვენი მეგობრის დათუნიკა არჩვაძის მეუღლე ეთუნა ფარეხელაშვილი ფეხმძიმეთ. დათომას თავისი კომპოზიცია თავის მეუღლის მდგომარეობით ამაღლებული გულით დაწერა და ეს სიმღერა, იავნად ფეხმძიმეთ სიმღერა ნიჭიერმა პატარა გოგომ ბავშვმა ლიზა ჩიჩუამ, რომელიც თვითონ ამ დროს იყო ფეხმძიმეთ, აი თითქმის ბოლო დღეების აი ესეთი საპატიო მდგომარეობაში მყოფმა ლიზა ჩიჩუამ იმღერა და მადლობა მას ამისთვის, ძალიან კარგი ხმა აქვს ამ ბავშვს და ამ ლექს მადლიერით უძღვნი ჩემს მეუღლეს, ჩემი შვილების კარგ დედას დალი ქეთევან ზურაბიშვილს და ასევე დათოს მეუღლეს, ამ ლიზა ჩიჩუას და ყველა ქალბატონს, დედას, მომავალ დედას და ასე შემდეგ. ჩემში ძინავს შენ სიცოცხლეს იავნანინაო, იავნანა ჩემო ტკბილო, ჩემო ნანინაო, დილის ცისკარს შეგადარებ შენ სიცოცხლე შემაყვარე, ჩემო მზევ და ჩემო მთვარევ დედის ნანინაო, ღამის უკუნს უფლის მადლით იავნანინაო, შენზე ფიქრით გავათენებ დედის ნანინაო, ჩემი სულის მზევ და მთვარევ შენს ლოდინში მძინავს ღამე, შენი მოსვლით გამახარე, ვარსკვლავებად დამეყარე იავნანინაო. ასევე ეს სიმღერა კიდევ შეასრულეს თამრიკო ჭოხონელიძემ და მისმა დებმა ორჯერ იქნა შესრულებული ლიზა ჩიჩუას მიერ და დები ჭოხონელიძის მიერ. და კიდევ არის აი ჩემი ლექსების თითქმის ყველა ლექსში რამოდენიც გარდა ვახსენებ იებს, ძალიან მიყვარს იები რა და მთის იები სხვანაირად მენატრება. მე მინახავს ნაზოვარზე ამოსული იები და იმ მთაში სულ სხვანაირი არის იები, ის იები მენატრება და ეს ჩემი მონატრება სიყვარული ჩავდი ამ ლექსში. მინდა გითხრათ, რომ ჩემს პაწაწკინტელა პატარა ეზოში ყოველ ზამთარს ხარობენ და ყვავიან იები და აი ახლა დღეს, როდესაც აქ მოვდიოდი, ვნახე რომ აყვავებულა რამოდენიმე ცალი ია. უკვე. ყინოში უკვე, დიახ, ახლა იანვარში.
და ამ ლექს უძღვნი იას და იმ მშვენიერ ქალბატონებს, ვინც იებით შეამკობს ჩემწილ სამზეურს და სამაროვანს. მზეჩავა და ღამის ჩრდილში თავს მოიდრექს ლურჯი ია, დილის ნათელს ღამენათებს, სიوارხებს ათინათებს, იავნანამ თვალის შუქზე შენს სინორჩეს დასინაზეს, სილამაზეს გასაოცარს შენი ფერის ცას საოცარს, გაზაფხულის מחარებელს ნასაცდევ ტურფა იას, სიცოცხლეზე შეყვარებულს უფლის მადლი მიუღია, მაღალ მთათა დაბალ კალთას, შეფენილ ხარ ცისფერ ვერცხლად, მშვენიერს და ამაღლებულს მე გიწოდებ ყვავილთ მერცხალს, იავნანა პაწაწინა, სიფრიფანა ლურჯო ია, სურნელებას მთაბარს აფრქვევ, ზეცის კარი გაგიღია. ეს იავნანაც ამღერა დათუნიკა არჩაძე მადლობა მას ამისთვის და ეს იავნანა უნდა იმღერონ დათუ არჩაძემ, მისმა შვილმა მარიამ არჩაძემმა, ჩემმა უმცროსმა შვილმა გაბრიელ ჩოხელმა, რომელიც ახლა 10 წლის. კარგია. ძალიან მინდა წაგიკითხოთ კოლეგები რას ფიქრობენ და რას წერენ მამა თაუმასზე და მის პოეზიაზე. ბატონი ერეკლე საღლიანი. დაკვირვებული თვალი შეამჩნევს, რომ მამა თაუმასის ლექსი მთლიანად ემიჯნება ენობრივ სამკაულთა და მორთულობათა ჭარბ-გამოყენებას. ის უაღრესად თავანკარა და სადაა, მხოლოდ სულიერი სითბოს ხმის მქონე ადამიანს შეუძლია გადმოსცეს ის ხმა, რაც ამ ლექსებში ისმის. ავტორი განიცდის დიდ შინაგან ერთობას სამყაროსთან. ის პირდაპირ დიალოგში შედის ქვასთან, სცენარესთან, მთასთან. არაგვის ხეობაში დამკვიდრება არ ნიშნავს არაგველობას. ის ლამის რელიგიურ წარმოდგენამდე ამაღლებული განცდაა. მართლაც ძნელია არაგველობა. მამა თაუმასი ბედნიერი კაცია, რადგან ის ღირსეული არაგველია. მამა თაუმასი თიდან ბარად ჩამოსული ღრუბელია, ნისლად რომ არ ქცეულა. ერეკლე საღლიანი. მადლობა ბატონ ერეკლეს. მინდა გითხრათ, რომ ბატონი ერეკლე საღლიანი იყო პირველი, რომელსაც წააკითხეს ჩემი რამოდენიმე ლექსი, პირველი ლექსები ჩემი და რომ წაიკითხა თუმე თქვა რომ პოეტიაო ეს. მინდა კიდევ თქვა მთავარი რომ მაშინ მქონდა მხოლოდ 11 ლექსი, როდესაც ჩემი მეგობრების მერაბ ჭიქაშვილის და ლევან ყოჩიაშვილის დახმარებით ჩაიწერა სტუდიაში ეს აუდიო ჩანაწერი გაკეთდა ამ ლექსების და უწმიდეს შეუგზავნა და მოასმენინეთ და მე დამირეკეს რამდენი ლექსი გაქვს წიგნი თუ აქვს გამოცემულიო და მე დამირეკეს და მითხრეს რომ კვირასაო წირვაზე დადგეს დიდ სამებაში და იქ დამაჯილდოვა უწმიესმა გამშვენებული ჯვრით და თქვა რომ აი ჩვენ დეკანოს თამაშობდეს ვაჯილდობით ჩვენი პოეტიაო და მაშინ არა და მაშინ მქონდა მხოლოდ 11 ლექსი და რამხელა მნიშვნელობა ქონდა უწმიდეს უფრო მომინდა რომ უფრო ხარისხიანად დამეწერა ესე გამოდიოდა რაღაცნაირად სასიმღერო ლექსები თავიდანვე და იმხელა ის მომცა სტიმული უწმიდეს ის სიტყვებს დიდი ძალა აქვს და ძალიან დამეხმარა ეს რა აი როგორც საფრანგეთში რომ ლოცავენ ადამიანს და რომ გლოცავთო ესეთი კი არა ხარო მაგრამ გვინდა რომ ესეთი იყო და უწმიდესმა ესე დამლოცა რომ პოეტი არის ჩვენ მამა თაუმას კიდევ დავამატოთ რომ ვიცოცხლოს უწმიდესი ამინ უწმიდესმა როდესაც პირველად მოისმინა თქვენი ტექსტებზე შექმნილი სიმღერა და თქვენს ლექსებს გაეცნო ხომ გიწოდათ პოეტი და საჯაროდ გიწოდათ ძალიან მოეწონათ და მისი ნათქვამია როგორ ვაჟა-ფშაველასავით პირმარილიანი ყოფილა მამა თაუმასი ამაზე დიდი შეფასება ელდარის მივეცი ელდარი ჩემი მეგობარი მძღოლი იყო პატრიარქის 27 წელი მივესალმები და მადლობა მას ამისთვის და ელდარის მივეცი ეს აუდიო დისკი და კახეთში მივიდივართ ხვალეო და გზაზე მოასმენინებო რა აი რომ მოისმინა მაშინ უთქვია რომ როგორ ვაჟა-ფშაველასავით პირმარილიანი რაღაცა განსაკუთრებული შეფასება მამა თაუმას განსაკუთრებული ახლა ვაჟა-ფშაველასავით პირმარილიანი მე უკვე თადეოზი ესე იტყვა და ხოლმე წმინდა ვაჟა-ფშაველაო და ვაჟა-ფშაველას ვინ შეედრება მაგრამ უძმეს ესაც ნათქვამიც არის ისე რომ ესეთი არა ხარ ალბათ თაუმა გვინდა რომ ესეთი იყო და ესაც დიდი ის არის ჩემთვის პატივი და თავის მოდრეკით
მადლობა სუხტივი წმინდეს. ძალიან დიდი მადლობა მამა თამას. ჩვენი გადაცემა თანდათან დასასრულს უახლოვდება. გადაცემის ბოლოს თქვენ მოისმენთ სიმღერას დათო აჩვაძემღერის ქსოვრელებთან ერთად თვალებს გიკოცნიან ჩემი სიმღერები და სანამ სიმღერას მოისმენთ რამდენიმე სიტყვით ამ ლექსის ისტორიაც გითხარით მამა თამას და ამ სიმღერით დავამთავროთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მე ძალიან ბევრი ლექსი მაქვს, მადლობა უფალს სიყვარულზე ძალიან ბევრი მაქვს და ეს გამოვიდა განსაკუთრებით, რა ვიცი, აი ბევრჯერ დაწერეს, რომ ეს არის სიყვარულის საგალობელი და მე მithქვამს და კიდევ ერთხელ ვიტყვი თქვენთანაც დათვალიერებით მადლიერებით, რომ აი ეს ლექსი თავის საცოლეს ეთუნა ფარეხელაშვილს აივნიდან სხვის აივნიდან ადამიანს აივნიდან აივანზე უმღერა ქართულ ხმებთან ერთად და მე ვეუბნები ხოლმე დათულიკას რო არა ეს ჩემი ლექსი შეიძლება შენ ეხლაც უცოლო იყო ასეთი ისტორია ძალიან გაამშვენა დათუ არჩვაძემ თავისი ხმითა და თავის კომპოზიციით და ჩემთვის აი ერთ-ერთი ნომერ პირველი ჩემი შემოქმედებიდან ერთ-ერთი პირველი ესა რომელიც ძალიან მიყვარს და ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის აი ამ სიმღერის შესახებ დათუნიკას ნიჭიერების დამსახურებით. მადლობა მას ამისთვის და მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მადლობა თქვენ მამა თამას სტუმრობისთვის. მრავალშობა ახალ წელს დაესწარით და მადლობა. ბევრი კარგი ადამიანი მიგეღოთ და წარმოგეჩინოთ. მადლობა. უბედნიერესი ვარ დღეს ჩვენთან სტუმრად იყო დეკანოზი თამას ჯოხელი. პოეტი. მოისმინეთ ახლა სიმღერა თვალებს გიკოცნიან ჩემი სიმღერები. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. თვალებს გიგოცნიან ჩემი სიმღერები შენ ჩემი ცხოვრების ერთა ირიმზეს დაგიდარება და თემებში ჩავაძალავ ოცნებობს სურს ჩემი ერქას ისლებს გამოვადან ჩემს გულის ტკივილებს სიმღერას გიმღერებს ქარი ნადერევ ელძელას შენ სახელს დავარქავ ფიქრს ისე მოსულდა ისლებს გამოვადან ჩემს გულის ტკივილებს სიმღერას გიმღერებს ქარი ნადერევ ელძელას შენ სახელს დავარქავე ფიქრს ისე მოსულდა შენი მონადირები შორეულობილინებს დავალახავით შემაგიმოყავე თვალებს გიგოცნიან ჩემი სიმღერები სულს შენი მშეველებით მოგონე შორტებში ცისკიდე ანთებს ავიოს უდგარი ყავაბილთან ამივა და ისევარით ჩემს მინდა ოცნებებს ეკნება და მზიანი დილა
შორსთებში ცის კიდე ანთებს ალიოს ფუტკარი ყვავილთან მივა დაისავარით ჩემს მინდაოცნებებს ეკნებათ მზიანი Fixis osurda dari პირადად ლექსით ცოცხლობ და მინდა რომ თქვენც გიწილოდოთ თითო ლუგმა როგორც სეფის ხვერი